რატის სურამელი ქართლის ერისთავი დაეხმარა გიორგი მესამეს 1177 წელს ორბელი საჯანყების ჩახშობაში. ამის შემდეგ დააწინაურეს და გახდა ერისთავთა ერისთავი. ხო, ეს უკვე დიდი ტიტული იყო სამეფო კარზე. სხვათა შორის დედამისი არის ხუაშა ცოქალი, რომელიც ყურთრუ ასლანის აჯანყებულ დასთან კრავა იჯაყელთან ერთად რომ მივიდა, ხო და იქ საიდუმლო შეხვედრა რომ მოხდა დღემდე რო არავინ არ ვიცით იქ რაზე ილაპარაკეს. ასევე რატის სურამელის სურვილით ვარძია მოიხატა და გიორგი მესამეს თამარ მეფის გვერდზე არის მისი ფრესკაც დახატული. ასე რომ ვთქვათ, მოკლედ რატის სურამელი იყო მეფის ერთგული, სამეფო კარის ერთგული მოხელე, რომელიც გარდაიცვალა 1210 წელს და აი ყველა ამ დროს როგორ გარდაიცვალა, მე ის მაიჭვს ამ პერიოდში თამარიც, რატიც, დავითიც, ყველა ერთგული პიროვნება.